სამეგრელოს მთავარი, რომელზეც მისი თანამედროვე ევროპელებიც კი ახტაცებით წერდნენ და ლაპარაკობდნენ. გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემას მეომრების ქვეყანა და დღევანდელ გადაცემაში ოდიშის სამთავროს, ანუ სამეგრელოს გამორჩეულ მმართველზე, ხელმწიფე დადიანზე, ლევან მეორეზე მოგითხრობთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საოცარ ადგილას სამეგრელოში, ჭაქვინჯას ციხე ქვია ამ ციხეს, რომელიც სოფელ ჯიხაშკარის და ჭაქვინჯას მიდამოებში მაღალ ბორცზეა აღმართული. აქედან ხელის გულივით ჩანს მთელი სამეგრელო და თუ გინდა რომ იგრძნო როგორი და დაინახო როგორი ლამაზია სამეგრელო, ყველას ვურჩევ რომ აი ზუსტად ამ ციხიდან გადახედონ სამეგრელოს. და თვითონ ეს ციხეც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მტკიცე ციტადელი სამეგრელოში და შესაბამისად იყო კიდე სამეგრელოს მმართველების საზაფხულო რეზიდენცია, დადიანების საზაფხულო რეზიდენცია. და ამ დადიანებში სამეგრელოს, ანუ ოდიშის სამთავროს მმართველებში ყველაზე გამორჩეულ კაცე სურს მოგითხროთ, ლევან მეორეზე, ლევან მეორე დადიანზე. დადიანი ბევრი იყო, ოდიშის მმართველიც ბევრი იყო, მაგრამ გამორჩეული იყო ერთადერთი ლევან მეორე. მას აბსოლუტურად სხვადასხვა გვარად ახასიათებს ყველა. მაგალითად ვახუშტი ბატონიშვილი ძალიან კვახედ მოიხსენიებს მას და ძალიან ამპარტავანი და მზაკვარი კაცი იყო, მაგრამ არის ფაქტი ერთი და ევროპელები ცოტა სხვა გვარად წერენ, განსაკუთრებით ის ევროპელები მისიონერები, ფრანგი და იტალიელი მისიონერები, რომელიც მაშინ ცხოვრობდნენ და მოღვაწეობდნენ ზუსტად ლევან მეორე დადიანის ფარველობის ქვეშ სამეგრელოში. და გამორჩეული კაცი ლევან მეორეც იმით იყო, რომ ის ევროპისკენ მიისწრაფოდა და ის ფარველობდა ევროპელ მისიონერებს, სურდა რომ უფრო მეტი ჩამოსულიყვნენ სამეგრელოში, ვინაიდან ისინი ხალხს ანათლებდნენ, კარგი ექიმები იყვნენ, განათლებული ადამიანები იყვნენ და მათი მეშვეობით სურდა რომ გაეკვალა ევროპისკენ გზა. თავისი ეპოქის შვილი იყო ლევან მეორე. იყო ძალიან კარგი მეომარი, დიდებული მეომარი. მას ასე ახასიათებენ: ომში ჩუმი, ჩქარი და გამბედავი. ჩუმი და ჩქარი რატომ ახასიათებენ? იმიტომ რომ მას ძალიან სწრაფად შეელო ჯარის ორგანიზება და ძალიან უხმაურო და სწრაფად შეელო მის ლაშქარს გადაადგილება. ამიტომ იყო რომ ხანდახან როდესაც გურიელი არხეინათი იყო ან აფხაზთან მმართველი თავარი ან იმერეთის მეფე და ეგონათ რომ სულ მცირე ერთი კვირა მაინც დაშირდებოდა მომზადებისთვის, იმ დროს ჩდებოდა ხოლმე ლევან მეორე ლაშქრი. და სწორედ ეს და ერთ-ერთი მიზეზი იყო ეს, რომ ის ძალიან განდიდდა და მის დროს ოდიშის სამთავრო ძალიან გაიზარდა. იყო ავხორციც, გადაჭარბებულად ავხორციც და ამაზე შემდეგ მოგითხრობთ. იყო რა თქმა უნდა ამპარტავანი, ამის მიზეზებიც ჰქონდა. იყო ძალიან სამართლიანი და იყო ბუნებრივი ნიჭით დაჯილდოებული. ევროპელები ზუსტად ახსე ახასიათებენ, რომ მას რომ ევროპაში სათანადო განათლება მიიღო, მას ვერც ერთი ხელმწიფე ევროპის მასშტაბით ვერ აჯობებდა იმ ეპოქაშიო, ეს ეპოქა მე-17 საუკუნე იყო. მას მხოლოდ ბუნებრივად შეთვისებული, ბუნებრივი ნიჭით აქვს ის ყველაფერი, რაც აქვს. თლად ასეც არისო ლევან მეორემ. ლევან მეორე აღიზარდა ძალიან გონიერი პოლიტიკოსის და სახელმწიფო მოღვაწის, კახეთის მეფის ალექსანდრე მეორის კარზე. მისი პაპა იყო, ბაბუა იყო დედის ხრიდან და ეს გამოცდილი კაცი იყო ძალიან ალექსანდრე მეორე და მის კარზე იზრდებოდა კახეთში და იქიდან ბევრი საინტერესო თვისება და უნარი მიიღო. თუმცა ბევრი წამიკითხავს ლევან მეორეზე და ჩემთვის ყველაზე მთავარი უნარი და მისწრაფება იყო ის, რომ მას არანორმალურად უყვარდა საკუთარი ხალხი. ის ხალხი, სამეგრელოში მოსახლე ადამიანები, მეგრელები, რომელთა მთავარიც იყო. ბევრ ხელმწიფეს, ბევრ მთავარს თავისებურად უყვარდა ხოლმე ხალხი, თუ აწამებდა შიმშილი კლავდა, ამასაც სიყვარულს ეძახდა ხოლმე, მარტო საქართველოს არა, ყველგან. მაგრამ ლევან მეორეს გულწრფელად უყვარდა თავის ხალხი, ზრუნავდა რომ გამდიდრებულიყო სამეგრელო, ანუ ოდიში, ზრუნავდა რომ განათლება მიეღოთ, კარგი ჯანდაცვა ჰქონოდათ და ზრუნავდა რომ სადმე თუ ქრივი იყო, ობოლი იყო, ღარიბი იყო, ყოველთვის ზრუნავდა დილიდან საღამომდე რომ მათთვის ხელი შეეწყო. და ლოგიკურიც არის, აი როგორც არ თუ უსაფუძლოდ კახეთში ჭკუა ეკეტებათ ერეკლე მეორეზე, იმიტომ რომ ანალოგიური იყო ერეკლე კახეთისათვის, ლევან მეორის სადმი დღემდე სამეგრელოში არის არაუბრალოდ მოწიწება, არამედ უზარმაზარი დატოვებული სიყვარული.
და ერთი კონკრეტული მაგალითი მსურს მოგიყვანოთ, თუ როგორ ცდილობდა ლევან მეორე, რომ რაც შეიძლება ნაკლები ხარკი დასდებოდა საკუთარ სამთავროს, ოდიშის სამთავროს. ლევან მეორეს თავი არავის ვასალად არ მიაჩნდა პირიქით. პირიქით მას ემორჩილებოდნენ აფხაზთა სამთავრო, ბოლოს გურია, გურიის მთავარი და პრინციპში იმ ერთი სამეფოც თუ არ ემორჩილებოდა ყოველ შემთხვევაში შიში ზარს ცემდა ხოლმე მას. უფრო მეტიც, თავის სახელზე ჭრიდა ფულს, ზარაფხანა ჰქონდა სოფელ რუხში და თავის თავს ასეთი ტიტულიც უწოდა: ხელმწიფე დადიანი. ერთადერთ და ირანის შაჰი მისი სიძის როსტომ ქართლის მეფის როსტომ ხანის მეშვეობით, როსტომ ხანის მეუღლე მარიამი იყო ლევან მეორის და, არაჩვეულებრივი ქალი იყო, დიდებული მზრუნველი ქართლის მოსახლეობაზე და ირანის ხელმწიფე მას 1000 თუმანს უგზავნიდა კიდეც, მაგრამ ერთ-ერთი ის თანხას უხდიდა ოსმალეთის სულთანს. თუმცა, როგორც გითხარით, ვასალად თავს არ მიიჩნეოდა და რამდენიმე მცდელობა ჰქონდა თურქეთის სულთანს ერთხელ ერევანში ილაშქრა და ლევან დადიანს მოსწერა, რომ შენო მე ხომ მემორჩილებიო და ჯარით მომეშველეო და ლევან დადიანმა მიწერა, რომ მე არავის არ ვემორჩილებიო შესაბამისად და მე ერთ-ერთი ფულს იმიტომ გიხდი, რომ სამეგრელოში არ შემოიჭრაო, მაგრამ ისიც თუ გინდა შემოიჭერიო და ბერსკა ხეირს ვერ ნახაო და ამის შემდეგ სულთნება ხელი ჩაიგდეს. ერთ-ერთი ფულს უხდიდა 2 წელიწადში ერთხელ, გარკვეულ თანხას უხდიდა სწორედ სიმშვიდისთვის. სიმშვიდეს ყიდულობდა და ასევე ვეზირებს, მინისტრებს გარკვეულ ქრთამს უგზავნიდა ხოლმე. და თავიდან თურქეთმა გადაწყვიტა პირველად, რომ ხარკი გაიღო ფულადი თანხა ლევან მეორემ. თურქებმა გადაწყვიტეს, რომ მოდიო უფრო მეტი ხარკი დავადოთ იმისთვის, რომ ხა ზუსტად გაიგო რამდენი ხარკი უნდა შეაწერო რომელიმე სამთავროს ან ქვეყანას, რა თქმა უნდა უნდა აღწერო. და აი აქ იყო დიდებული რამ, რა ძალიან მომწონს ლევან მეორესთან მიმართებაში, როგორ ზრუნავდა ის საკუთარ ხალხზე, როგორი მოხერხებული იყო და საკუთარ ქვეყანაზე, სამთავროზე როგორ ზრუნავდა. თურქების ანაკლიიდან შემოდიოდნენ ხოლმე თურქების დელეგაცია დროდადრო. თავიდან რამდენჯერმე შემოვიდნენ, დელეგაცია გამოაგზავნეს. და რა შვებოდა ლევან მეორე? დაახვედრებდა ხოლმე ხალხს, რომელსაც ჰქონდა ძალიან კონკრეტული ინსტრუქცია, რომ არანაირ წორგზაზე არ უნდა გაიყვანათ, უნდა ეტარებინათ საშინლად ტყიანი, ჭაობიანი ბილიკებით, მიხვეულ-მოხვეული გზებით და უნდა მიერთმიათ მასთვის საშინელი, საჭმელი და საშინლად უგემური ღვინო. რამდენიმე დღე ესე ამ ჭაობებით, ბილიკებით, ტყეებით, ტალახში ატარებდნენ ხოლმე ამ თურქებს დადიანის მიერ გაგზავნილი კაცები და ბოლოს იფიქრებდნენ, რომ აი ხა ბოლოს და ბოლოს ეს ოდიშის მთავარი დაგხვდება და რაღაცა ელემენტარულ პატივს მაინცემს. მაგრამ ლევან მეორეს დახვდებოდა რაღაც ჯოხებისგან მოწნულ რამდენიმე ხის სახლში, რომელსაც სახურავიც კი არ ჰქონდა, იყო ძალიან უბრალოდ ჩაცმული, მისი ამალა ლამის კონკებით იყო შემოსილი და ეუბნებოდა, რომ წამოდით კიდე გაჩვენებთ ჩვენს იმას, რა ქვია, და იმ ასევე ლევან მეორეც მიართმევდა საშინლენ ღვინოს, საშინელ საჭმელს, ისინი მარტო ყველს ჭამდნენ თურმე და წყალს აყოლებდნენ ისეთ დღეში ხოლმე. და ეუბნებოდა, რომ წამოეთო დანარჩენსაც გაჩვენებთ და ისინი ხელსასავსავდნენ, აღარ გვინდა უკვე დავინახეთ როგორი ქვეყანაც ავდა. რამდენჯერმე გამოგზავნა ესეთი დელეგაცია თურქეთმა და ბოლოს კაცი შვილს აქეთ გამოხედვა არ უნდა და ყველა იძახდა, რომ თუ დადგებოდა ხოლმე იმათ მინისტრთა საბჭოზე სულთანთან საკითხი, რომ აბა რამდენი ხარკი ვთხოვოთ ან მოუთხოვოთ ოდიშის სამთავროსო, ყველა ხელს ასავსავებდა და თავისი გასჭირებიათო იმათო, ლუკმა პური უჭირთო და ჩვენ რა ხარკი უნდა დავადოთო. სინამდვილეში მაშინ ძალიან წელგამართულიც იყო ოდიში, ლევან მეორის წყალობით ძალიანაც მოღონიერდა, მაგრამ თავარი დარდი ჰქონდა ლევანს, რომ ქვეყანა გარეთ ღარიბად ეჩვენებინა, მაგრამ სინამდვილეში მოსახლეობა მდიდარი ყოლოდა. და ის, როგორც გითხარით, ყოველჯერზე ცდილობდა ევროპასთან დაახლოებას, მაგალითად თხოვა ევროპელ მისიონერებს, ბერებს, რომლებიც აქ მოღვაწეობდნენ, რომ ზარბაზნები მინდა ჩამოვასხაო და ახლა მის ცოტა ისეთ სისასტიკეზე და აღხორცობაზეც გეტყვით და ჩამოასხა მართლა 30 ზარბაზანი, მაგრამ ამ ზარბაზნებს მაინც და მაინც ყოველთვის არიყენებდა ხოლმე პირდაპირი დანიშნულებით. მაგალითად ერთხელ მას შეთქმულება მოუწყეს, მისმა ძმამ მოუწყო შეთქმულება, გურიელმა, მისმა ძმამ და აფხაზთა მთავარმა, რომელიც იყო განაწყენებული მასზე, რატომ? იმიტომ, რომ ბარემ ავხორცობაზეც გეტყვით, რომ ცოლი ყავდა აფხაზთა მთავრის შვილი, რომელიც ძალიან სათნო ქალი ყოფილა და მისგან ორი შვილი ყავდა ლევან მეორის, მაგრამ მას შეუყვარდა
საკუთარი ბიძის ცოლი. Და უკვე თურმე ხალხის დასანახად ღიადაც ამ ქალის რაღაც ხეუნას და ალერს არ ერიდებოდა. Და სხვა ცნობა არის, რომ მართლა საყვარელი გაიჩინა თუ არ გაიჩინა მისმა პირველმა ცოლმა, ყოველ შემთხვევაში ცხვირი მოაჭრა თავის ცოლს და უთხრა, რომ შენო სიძვით ხარ დაკავებულიო და აფხაზთამთავარს დაუბრუნა. Და მერე უცნაურად დაიღუპა მისგან მისი ორი შვილიც, რომელიც აფხაზთამთავრის შვილისგან ყავდა, ლევან დადიანმა მოკლავ, ასე ამბობენ. Და შემდეგ აი ესე ღიად და დემონსტრაციულად ცოლად შეირთო თავისი ბიძის ცოლი. ამან ბევრი გააბრაზა და შეკრა გარკვეული შეთქმულების წრე, რომელშიც იყო ჩართული, როგორც გითხარით, მისი ძმაც, გურიელიც, აფხაზთამთავარიც, რამდენიმე მეგრელი თავადი და აზნაური. სცადეს მისი მოკვლა და აიფიქირავეს ერთი აფხაზი მკვლელი, რომელმაც შუბი შეძლო დაჭრა ლევან მეორის, მაგრამ ვერა მოკვლა. ლევან მეორე გადარჩა და გაკეთა თავისი ძმა იოსები, ვინც ამ შეთქმულებას ხელმძღვანელობდა, ჯერ მოკლა, შემდეგ ზარბაზანში გატენა და ზღვაში გაისროლა. ალბათ წარმოიდგინეთ, როგორი სასტიკი ამბავია. აი ესეთი აუხორციც იყო, ესეთი სასტიკიც იყო, მაგრამ მას ახასიათებენ ხალხის მიმართ ერთი რო უყვარდა და იყო ასევე ძალიან გაწონასწორებული და ბრძენი მოსამართლე და ყოველთვის ის, როგორც ძველად იტყოდნენ, სამართალს ჭრიდა ყოველთვის უბრალო ხალხის სასარგებლოდ და კიდევ ერთხელ ვიტყვი და არ დამეზარება ამის გამეორება, რომ ხალხში დარჩა კიდეც მისი სიყვარული უბრალო რიგითი გლეხებისადმი თუ აზნაურებისადმი თუ ყმებისადმი. ასე თუ ისე ლევან მეორის დროს, რომელიც საკუთარ თავს ხელმწიფე დადიანსაც უწოდებდა, როგორც გითხარით, ლევან მეორის დროს ფეხზე დადგა ოდიშის სამთავრო, წელში გაიმართა, მანამდე არნახულად გამდიდრდა კიდეც და უზარმაზარი გავლენაც მოიპოვა მთელს დასავლეთ საქართველოში, სანამ ის მთავარი იყო, სანამ ის დადიანი იყო, მას ბუს ვერა უფრენდა ვერავის და აფხაზეთიდან მოყოლებული რიკოთამდე, ქართლამდე დამთავრებული, ის ერთნიშნულოვნად აკონტროლებდა, იყო რეალური ხელმწიფე დასავლეთ საქართველოში. თუმცა ეს იყო პიკი და მწვერვალი ოდიში დადიანთა მმართველობის, მას შემდეგ იყო ბევრი დადიანი, მაგრამ ლევან მეორის ამ რისხანე, ამ გონიერი, ხშირად აუხორცი და ხშირად სასტიკი მმართველის იმ ეპოქის შვილი იყო, იმ ეპოქის უდაო შვილი იყო, მისი ჩრდილიც კი ვეღარ იყო ვერც ერთი შემდგომი დადიანი რუსების მიერ სამეგრელოს, ოდიში სამთავროს გაუქმებამდე. ჩვენი ვალია, რომ ვიცოდეთ ისტორია, გვახსოვდეს ჩვენი სახელოვანი და გმირი ამ ქვეყნისთვის, ზოგ შემთხვევაში საკუთარი კონკრეტული კუთხისთვის თავდადებული მმართველები და უპირველესად უნდა გვახსოვდეს, რომ საქართველო არის მეომრების ქვეყანა. რახან ოდიში ვართ, რახან სამეგრელოში ვართ, ასე ვთქვათ, საქორთუორე მეომარ კათაშ ქიანა.